Magasauma bit kogativize, Saberznechi, Mogoze Cartoli, Mumgarali Tamta, Goduaze Saberznechi, Ertortka de Samashi, Omizo Ulisa de Skulla di Sobra, Garantinze, Carriera Sada Tavisa Sequarulo, Urtier Tobaze, Tamta Goduazis Chauli, Ertorti Gavlani, any Berzani businessmani, Paris Cadisogostia, is Paris Hildonis Opili Sacmrua. Tavs ძალიან კარგად, არაჩვეულებრივად გრძნობ კვირაში სამჯერ ვარჯიშობ და არ ვიცავ დიეტას, რომ წონაში დავიკლო, ჩემს კვებას ყურადღებას საერთოდ არ ვაქცევ, მეტიც ძალიან ბევრს ვჭამ, როდესაც საქართველოში ვცხოვრობდი, კერძებს ყოველდღიურად ვამზადებდი, საბერძნეთში იშვიათად ვამზადებდი, მაგრამ კარანტინის დროს ისევ დავიწყე, განსაკუთრებულად კარგად ვამზადებ ქართულ საჭმელს, ხინკალს, აღნიშნავს მომღერალი. Კითხვას გეგმავს თუ არა ოჯახის შექმნას და რატომ არ თანამშრომლობს თავისი შეყვარებულის პარის კადისოკოსტის ხმისჩამწერ სტუდიასთან თამთა პასუხობს. Არ გეგმავ, რომ ოჯახი ისევ შევქნა. Ჩემს პარტნიორთან ამ საკითხზე არ ვსაუბრობ. Არაფერს გეგმავთ, უახლოესი მომავლისათვის მსგავსი არაფერია. Თუმცა არასოდეს იცი, რა მოხდება ცხოვრებაში. Ვნახოთ არასდროს თქვა არასდროსო, რაც შეეხება ხმის ჩამწერ სტუდიასთან თანამშრომლობას. Არ მგონია, რომ ამ ყველაფერს ბევრი ახსნა სჭირდებოდეს. Ეს ჩემი არჩევანია და ამ პოზიციაზე ვდგავარ, ამბობს თამთა გოდუაძე ინტერვიუში. Დღეისათვის სულეს იყო, გამოიწარეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.